Kamardjoba, care nu curăpt cadet sema pozițias, regionism tavararhse, Sulhan Meskidze sta nertat. Kobuletchi gamosakhlebis procesi isev ganakhlda. Am kuirashi sakhlis datsla or ojakhs mostkhoves. Mtsvave dapirispirebis khalkhisa da upleba damtsvelebis tsariskhmebit mat khonebis shenarchuneba am etapze shezles. Tumtsa tskhovrebis gagrdzeleba isev shishis fonze utsevt. Kobuletelebis kharjze mosulma adgilobrivma khelisuplebam skamebis garantirebis shemdeg isini miivitsqa. Adre tu valebis chamotserasa da sakhlis shenarchunebis pirobas debdnen, akhla maghalchinosnebis tkmit protsesi kerdzo davas tsarmoadgens. Rodemde unda agrdzelebden adgilobrivebi mudmivi stresis fonze tskhovrebas da ratom gaurbis khelisupleba dapirebebs. Cuiris mtavar temaze stumrebtan ertat visaubrebt, chems kitkhvebs upleba damtsveli Tamas Bakuridze upasukhebs. Mogesalmebit baton Tamas, madloba rom gvitsvet da vsaubrobt temaze romelits am kuirashi aris aktualuri. Mogesalmebit da me mivesalmebi TV25-is maqurebels da akve minda aghnishno rom ai tken dres dremandel etershi sami mtsvave tema gaqt gamotanili socialur politikastan dakavshirebit usakhkaroebze utsnebis khalaksi ager chven ekhla visaubrebit ipotekarebze da me zaniam mtsukhvar rom regionshi ayam khela regionshi როცა არსებობს საზოგადოებრივი მაუწყებელი, მე აღარ მახსოვს, როდის მოგვიწია ჩვენ ზუსტად აი ამ თემებზე საუბარი და მე მინდა თქვენი ეთერით მიუმართო, რომ ეგებ გამოინახოს ნახევარი საათი დრო მაინც, როგორც ადრე იყო საზოგადოებრივი მაუწყებელი, რომ აი ამ წვავე პრობლემებზე მოსახლეობასთან და ხალხთან ერთად ვისაუბროთ. Რასკოლის მოთ ბატონ თამას სოციალური თემების საზოგადოებრივი მაუწყებელზე გაქვთ თქვენ სურვილი რომ მოხდეთ ეთერში და უარს გეუბნებიათ თუ რა არგუმენტი აქვთ მათ? იცით რა არის საზოგადოებრივი მაუწყებელი კი ბატონო აშუქებს საინფორმაციო გამოშვებაში მე არ მაქვს არანაირი პრეტენზია ყველა ჩვენი ესე იგი მოვლენა რაც ხდება შუქდება მაგრამ წარმოიდგინეთ წუთ ნახევარში როგორ უნდა ჩაატიო რეგიონში არსებული მწვავე გამოწვევები ცხადია გასაგებია საინფორმაციო გამოშვება აშუქებს კი გავიგეთ მაგრამ საინფორმაციოს გარეთ თქვენ როდის ნახეთ გენა სოციალურ თემატიკაზე როგორც იყო ადრე ჰესები ავტობანი სხვა მნიშვნელოვანი პროექტები რა ვაკა მოგვარდა ეგ პრობლემები არ არის მოგვარებული თქვენ რას უკავშირებთ ანუ გამოდის რომ ეთერს კი მე არ ვიცი ალბათ ვიღაცამ ჩათვალა საზოგადოებრივ მაუწყებელზე რომ სოციალური თემატიკა და სოციალური პოლიტიკა და რეგიონში არსებული გამოწვევები ნაკლებად მნიშვნელოვანია ვიდრე მუნიციპალიტეტებში რაღაც პროექტების განვითარება და ასე შემდეგ. გასაგებია საინტერესო დეტალზე გაამახვილოთ ყურადღება და ჩვენ აუცილებლად დავითარესდებით. მე ვიმეორებ რომ რაღაცა დრო გამოიძებნება ხალხისთვის. რატომ არ უთმობს ხალხ საზოგადოებრივი მაუწყებელი ეთერს საინტერესო დეტალზე გაამახვილოთ ყურადღება და ჩვენ აუცილებლად ამ ინფორმაციას გადავამოწმებთ და ვიკითხავთ აუცილებლად რა ხდება ამ მიმართულებით, რატომ არ გეთმობათ აქტუალურ თემებზე სასაუბროთ ეთერი. კეთილი, დავბრუნდეთ უკვე ჩვენ სასაუბრო თემაზე. Ჩვენ ვნახეთ ამ კვირის მთავარი თემა და ეპიცენტრი იყო ქობულეთი, სადაც მწვავე დაპირისპირება იყო ფაქტობრივად. Მთელი დღის განმავლობაში ცდილობდით იმ ოჯახების შენარჩუნებას, სადაც იყო მისული აღსრულების ეროვნული ბიურო და ის ახალი მესაკუთრე, ვინც ფლობდა უკვე იმ საფს, ვიცით არის უკვე ქობულეთში, ვთქვათ, აღმაშენებელ თამარ მეფის ქუჩაზე და ასევე სოფელ გვარაში. Მოდით გვითხარით რა ხდება, როგორ შეაჩერეთ ეს პროცესი დროებით გამოსახლება? Სამწუხარო რეალობა, რა თქმა უნდა, მიუხედავად იმისა, უფრო სწორად ხელისუფლების დაპირებისა, რომელიც იყო გაცემული 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებამდე, რომ მათთვის ცნობილი იყო არსებული პრობლემები, განსაკუთრებით ქობულეთში აქტიურად იყო ჩართული მაშინდელი ოპოზიცია და დღეს ხელისუფლებაში მყოფი პარტია და ამბობდნენ, რომ აუცილებლად ისეთ საფინანსო და სამბანკო პოლიტიკას შექმნიდნენ ქვეყანაში, რომ ეს პრობლემა მოგვარდებოდა, ისე რომ არ დაზარალდებოდა, თუმცა არ დაზარალდებოდა საბანკო სექტორი, მაგრამ ჩემთვის ჩემდა გასაგვირად, როდესაც არჩევნები დამთავრდა და ხელისუფლებაში მოვიდნენ და მოკალათდნენ სავარძლებში, შემდეგ აღმოჩნდა, რომ ისინი აცხადებდნენ ორ კერძო პირს შორის არსებულ დავაში სახელმწიფო თურმე ვერ ჩაერევა. აი ეს არის ამბროდე პასუხი. ეს ხელისუფლების ასეთი დამოკიდებულება. ჩვენ გვახსოვს მაგალითად ბიძინა ივანიშვილის დაპირება ფაქტობრივად ქობულეთელებს ერთგვარი შვებადი
კონდათ ეს დაპირება და ელოდნენ რომ ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ მათ ყველა პრობლემა მოეხსნებოდათ, რაც ასე არ აღმოჩნდა. Შემდეგ უკვე ვხედავთ რომ ხელისუფლება საზოგადოებას არწუნებს რომ ეს არის ორ კერძო პირს შორის დავა. Რაზე მიუთითებს ეს დაპირებები და ახლანდელი პოზიცია? Mie aset magalit getwit. Chuen archivnebam de uriatas tormet slam de swata shoristevi ozdahuti aktivurata shukebda gaxot albat kaikatsi shvilebi sopel samebash kobuletis municipalitetshi. Mie baxos uriatas tormetit slis archivnebam de pati haluashi როგორ აქტიურობდა როგორ საპარლამენტო დეპუტატობის კანდიდატი და როდესაც არჩევნები დამთავრდა და ამ ოჯახში ერთის არჩევნებიდან ერთი თვის შემდეგ ისევ გამოსახლება ჩაინიშნა მე ვთხოვე ხალხს იქ საკმაოდ მრავლად იყვნენ მოსული ქობულეთის მოსახლეობის მხარდაჭერისთვის ქალბატონ ფატის დაურეკეთება რას გეტყვით ახლა მეთქი რომ დაურეკეს უთხრა რომ ორ კერძო პირს შორის დავა ეგო და მე ვერ ჩავერევი და საერთოდ არ მოსულა საერთოდ არცერთ გამოსახლებაზე და გამოსახლების პრობლემით საერთოდ არ დაინტერესებულა. Შემდეგ ჩვენ მე საქართველოს პარლამენტთანაც ჰქონდა რამდენი აქცია ქუთაისში, აღარ გამოდიოდა ხალხთან სასაუბროდ. Თითქოს ეს მას აღარ ეხება. Და რატომ და რაზე მიუთითებს ზუსტად ეს კითხვა ისმის ახლა ხელისუფლების ასეთი დამოკიდებულება? Მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ეს კითხვა მათ უნდა დაუსვათ. Მე თავის მხრივ იცოდნენ, რომ ვერ მოგვარდებოდა და ეს იყო კერძო დავა, თუ უბრალოდ ინფორმაციის გაცნობის შემდეგ მიხვდნენ, რომ საკმაოდ დიდ მასშტაბზე არის საუბარი, რასაც თქვათ ვერ მოაგვარებს ხელისუფლება. Შეიძლება ასეც იყოს, ბატონო სულხან, მაგრამ მაშინ რა უყოთ იმ დაპირებას, რომ სადაც იყო საუბარი დაბალ პროცენტიან გრძელვადიან კრედიტებს, ამას ხომ ეს ხომ ორ კერძო პირს შორის დავას არ ეხება. Ეს ეხება იმას, რომ ბევრი ადამიანი ამოისუნთქავდა და ჩვენ გვახსოვს უპროცენტო სესხების დაპირება. Ეს მიუთითებს იმაზე, ბატონო სულხან, აი მაგალითად მე აჭარის მაგალითზე შემიძლია ვთქვა, რომ რაც რეგიონის ხელმძღვანელად ეხლანდელი თავმჯდომარე მოვიდა, არც ერთხელაც არ ყოფილა იპოთეკით დაზარალებულთა ესე იგი შეხვედრა, არაერთხელ მოითხოვეს, არაერთხელ მიმართეს, სრული იგნორირება. Საერთოდ ამ თემატიკით ის არ დაინტერესებულა, მხოლოდ და მხოლოდ შეხვდა ქობულეთის ვიწრო ჯგუფს, რომელიც მისი პოლიტიკის გამტარებელი იყო და ხელისუფლება ამას ცდილობს, რომ ყველგან ყველა სოციალურ ჯგუფში თავისი ინტერესების გამტარებელი ჯგუფები შექმნას პარალელურად. Სწორედ ამის მცდელობა ყოველთვის იქნება. ხო, და მეტი არაფერი, იმის გარდა საერთოდ თითქოს არ ეხება. Da, ara da am dros pirtapiri movaleoba khelisuflebis, mashi rodesac es problema aris kveqanashi masiuri და ყველა მეხუთე ბანკზეა დამოკიდებული, ყველა მესამე ლომბარდზეა მიმბული. ესე იგი მე კიდე რა მიკურს ბატონო სულხან, იცი, წინა ხელისუფლებაც და დღევანდელიც სულ ტრაბახობს, იმით რომ აი ჩვენ შექმნით ინსტიტუტი გამართული საბანკო საფინანსო ინსტიტუტზე მაქვს ლაპარაკი. როგორ შეიძლება გამართული უწოდო საფინანსო საბანკო პოლიტიკას, როცა ბანკები მდიდრდება ქვეყანაში და მოსახლეობა ღატაკდება, ღარიბდება. აი ეს შეუთავსებელი რამ არის. ვის ხარჯზე მდიდრდება ეს ბანკები? რა თქმა უნდა მოსახლეობის ხარჯზე. Და ამ დროს არ ითვალისწინებენ ევროპულ თუ დასავლურ გამოცდილებებს. Იქ ბანკი ხელს უწყობს ადამიანს, ბიზნესმენს, ან კიდე სხვა კერძო პირს, რომ ის განვითარდეს, მისი ბიზნესი განვითარდეს. აქ თუ თავი შეყევი, ჩათვალე მთლიანად სხეულია გამომწვარი და გამოშიგნული და არაფერი აღარ დარჩება შენგან. გასაგები, აი ჩვენ საუბრობთ დაპირებაზე, რომელიც მოვისმინეთ 2012-ში, შემდგომ არჩევნებზეც. Თუმცა 2023 წელსაც, მანამდე ჩატარდა რამდენიმე არჩევნები, ქობულეთელები მაინც ნდობას უცხადებენ მართველ პარტიას. აი რა ხდება, როცა ერთის მხრივ ვხედავთ, რომ მუდმივ დაპირებებს ისმენენ, რომელიც შემდგომ უკვე არ სრულდება და მაინც ნდობა ხელისუფლებას. აი რა ხდება, ხალხი ასე ვთქვათ არ მინდა მე ახლა. კი, მე ვხედავ, კი ბატონო, არჩევანის საშუალება და არჩევანის შესაძლებლობაც აღარ არის ბატონო სულხანი. როცა თავს მოტყუებულებად გრძნობენ და ასეც არის, შემდგომ უკვე მათ რეაგირებასა და მათ მსვლელობაში უკვე წინააღმდეგობა მოდის. მე მესმის თქვენი, მე უფრო მეც გეტყვით, მე ხშირად მქონია ახლა რამდენი არჩევნები გადავიტანეთ, ხო? მე მაგალითად ძალიან ბევრი მქონია ესეთი მომენტი, რომ აი ადამიანი ჩემთან მოდის და ცდილობს პოლიტიკაში ჩამრთოს, ანუ მესაუბრება რომ ეს ხელისუფლება, მე ვთქვი
არის ჩვენ ახლა ვართ აქ სოციალური თემატიკით და მოდი არ შევეხოთ ამ თემებს. Მე აღმოჩნდება რომ ეს ადამიანი ოცნების კოორდინატორია. Ან ოცნების აქტივისტია, ხო? ჩემთან რაღა პრეტენზია გაქვს მაშინ? Მე რატომ მეუბნები და რატომ ჩემთან რატო როცა დაღალ ილანძღები და ლანძღავ და კიდა რომ ამას პოლიტიკური ელფერი მიეცეს, ხო? Შენ თვითონ მე არჩევნების დროს მიდიხალ და მხარს უჭერ, ხო? Ამიტომ მე ვფიქრობ რომ სანამ ამორჩეველს იმის შესაძლებლობა არ ექნება მადონო სულხან რომ რაღაცა განსხვავებული არჩევანის წინაშე დადგეს, ჩვენ ალბათ ასეთ წრეზე ვიტრიალებთ და ეს განმეორდება. განსხვავებული არჩევნები არ არსებობს, მაგრამ ტყუილსა და მართალ შორის განსხვავება ხომდა შეეცვლის ადამიანს. Კი ბატონო, სხვა ვინმე არაფერს არ თავაზობს და ის იძულებულია წამივიდეს ამ ნაბიჯზე, მით უმეტეს თუ ეს დაფინანსებადია. Გასაგებია. Სხვათა შორის ბოლო გამოსახლება რაც იყო კვირის დასაწყისში თამარ მეფის გამზეზე, იქ შევნიშნე კადრებში ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებიც იმყოფებოდნენ. Რის გამო იმყოფებოდნენ, აქციას აკვირდებოდნენ თუ რაიმე მცდელობა იყო მათგანაც რომ თქვათ ბანკი რომელიც ართმევდა ადგილობრივ სახლს შეჩერება პროცესის. აი რა მათი ჩართულობა რაში გამოიხატება? სხვათა შორის ერთი რაღაცა კი გამოჩნდა. ანუ ერთ მხარეს იდგა ქართული ოცნება, დღეს ხელისუფლებაში მყოფი, მეორე მხარეს იდგა ნაციონალური მოძრაობა, წინა ხელისუფლებაში მყოფი პარტია. Ну, ორივე იდგა იქ, ჩვენ რა თქმა უნდა, ვინც ვიყავით წამყვანები ამ აქციის, არ მივეცით არავის იმის შესაძლებლობა, რომ რომელიმე პოლიტიკური პარტიას ტრიბუნა დაეკავა და ერთმანეთი ლანძღვა დაეწყო. ჩვენ არ გვინოდა ამას პოლიტიკური რაღაც. არც არის. არიყო ამის დრო და მე ვთხოვე იქ იყო რაღაცა გამოსულებში, გაიჟღერა პოლიტიკური ელფერი მიეცა და მე ვთხოვე რომ მოდით დავანებოთ დღეს აქ პოლიტიკას თავი, თავარია რომ ეს ოჯახი გადავარჩინოთ. მე მესია მოვნა რომ ორივე პოლიტიკური პარტია იყო იქ, იმიტომ რომ ადამიანის რაოდენობას იმ შემთხვევაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ეხლა რომელი პარტიის წარმომადგენელი იყო პირადად ჩემთვის უკვე ამას აღწერთ. ვიცით რომ ოპოზიცია იყო და ოპოზიციასთან ერთად მართველი პარტიაც იყო. ანუ მათი იქ ყოფნა რას ცვლიდა? მათი პოზიცია რა იყო იმ შემთხვევაში? ისინი ცდილობდნენ იმ პროცესის შეჩერებას, უბრალოდ აკვირდებოდნენ იმ ყველაფერს რაც ხდებოდა, ვთქვათ, ადამიანი თავის მოკლით იმუქრებოდა მეორე სართულიდან. Მე ვფიქრობ, რომ იქ ისინი აფიქსირებდნენ იქ ყოფნას, როგორც მათი თანაქალაქელის მდგომარეობის ანუ სოლიდარობის ნიშანი. რა თქმა უნდა, უფრო მეტად ეს. Თუმცა ყველა მხარე იქ რო ვუყურებდი მე აღსრულების პოლიციასთან, ყველა მხარე ცდილობდა გასაუბრებას, რაღაც ინფორმაციის მიღებას, მაგრამ ჩვენთვის იქ თავარი იყო ადამიანთა რაოდენობის. გასაგებია. აი თქვენი აზრით ადგილობრივ ხელისუფლებას შეუძლია კი ამ პროცესში მნიშვნელოვანი როლი ითამაშოს, აი გადაწყვეტლების მიღებისას? Თქვათ, იმიტომ რომ კი, კერძო დავა არის რეალურად ორ სუბიექტ შორის, მაგრამ ხელისუფლებას ვინაიდან მანამდე ჰქონდა დაპირებები, აქედან გამომდინარე რა შეიძლება გააკეთოს ხელისუფლება? საკანონმდებლო ბაზაა და ესე იგი საფინანსო პოლიტიკა ქვეყანაში, საპროცენტო განაკვეთი, ერთმანეთს ყველაფერია მიმული, აი ეს საკანონმდებლო დონეზე უნდა მოხდეს. თუმცა აჭარის რეგიონში არსებობს იმის ფინანსური რესურსები, რომ ამ პრობლემის, აი მე შემიძლია 2012-ში, როდესაც ოცნება მოვიდა, ხაბაძის დრო გავიხსენო, პატარაძის დრო გავიხსენო, იცით რა ხდებოდა? მაშინ აჭარის მთავრობის თავმჯდომარის დონეზე შეხვედრებიც ხდებოდა ამ მოსახლეობასთან. ასევე პარალელურ რეჟიმში საბანკო ინსტიტუტების, რომელიც ჩვენ რეგიონში და რაღაც კრედიტები გაიცა. დაიცა სესხები. თუმცა პრობლემა არ მოგვარდა. პრობლემა ვერ მოგვარდა და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ დაიმახსოვრეთ ჩემი სიტყვა ახლა დღეს ნათქვამი, რომ წლევანდელი სეზონის შემდეგ ჩვენ გაგვეზრდება რაოდენობა დაზარალებულთა. იმიტომ რომ ჩვენ ყველას გონია რომ წარმატებული სეზონი იყო, მაგრამ რეალურად ეს 100 არ არის. საოჯახო ტიპის სასტუმროებისთვის განსხვავება მინდა რომ დაინახონ. წელს არ იყო სეზონი წარმატებული და ეს ხო ფაქტიურად როცა ის ვეღარ გადაიხდის ამ თანხას, ხვალდაზე ის გამოსახლების პირას აღმოჩნდება და დღეს კომულეთში დაახლოებით 200-ზე მეტი ოჯახი უკვე გამოსასახლებელია. აი ეხლა ჩვენ ამ ორი კვირის განმავლობაში მარტო კომულეთში უკვე ჩანიშნულია, ვამბობ და რამდენს ჩანიშნავენ ვინ იცის, დაახლოებით 4 გამოსახლება.
Amitom, ეს procesi, კი არის რაღაცა ეტაპზე ჩვენ ვაჩერებთ და გამოსახლებას კი გადარჩა, მაგრამ საბოლოო ჯამში ჩვენ მაინც ხომ მივალთ იმ წერტილამდე, რომ ოდესღაც მისი გამოსახლების გადაწყვეტილება იქნება მიღებული. გასაგებია. ბატონ თამაზ, წინ არჩევნები გველოდება, ისე როგორ ფიქრობთ, გახდება კიდევ ერთხელ ეს სავაჭრო თემა, როგორ ფიქრობთ? კი, მე ამ შემთხვევაში როგორ შეიძლება ხელისუფლებამ კიდევ ერთხელ Prima dată, amurcevele, mă rog. Atunci, საკმაოდ კარგად და მოხერხებულად, ესე იგი, გამოზდის ყველა არჩევნების დროს სოციალური თემა. Ai მაგალითად ოცნების ქალაქი ავიღოთ. Ai 2017 წლიდან გადახედეთ თქვენ კადრებს, ყველა წელიწადს ხელისუფლება იწყებს ახალ ეტაპს ოცნების ქალაქში. Ახალ ეტაპს და პირველი ვერ დაამთავრა. Da, amas rota vidavane, bot, isic vergan sazura, dremde, ce n-am de gen mouis vine, trom, o ținem iscalat, da, ca și rebit, gan sazura, prioritate vi vis mouis. Tia, amas rota, ese țarit. Mi s-a mai bloc și vi s-a obrat, ca dați-mi s-a uțile, bot, da, ide, mi-e mito vehebi, am socialul politica, s-a mai bloc și cu ehom usahkaru e bis iscaut. A es o jahe bi cuela, hual usahkaru a mocneba. Da, usahkaru e bit, da, ca și rebit, acea rischeli subleva, zarana e prioritate, argacnia, garda, Iapi sahlisana. Amdros, aceras gaciia este resurs. Ca să chepia. Da, bolos, rom, cuithrat, imdres cantare bol mole neptan dacă au și rebit, ram iconia, gavlena, rom, oria damieni, droibit mai înț, gadar cea cam o sahlebeț. Cum să ai droibit arnișeu, simes rom, mat sahlebi și un arciundebet. Icitra, practica ceni asetia, s-a dat halhi beuria, იქ გამოსახლება შეჩერებულია და ხდება იმ გამოსახლების გადადება. Სადაც ხალხი არ არის, იქ არც არავინ არავის არაფერს არ ეკითხება, ისე ლამაზად და ხელად ხდება გამოსახლება. Ამიტომ გადაწყვეტი მნიშვნელობა არის ხალხი, იმიტომ რომ აჭარა განსაკუთრებულად სპეციფიკური რეგიონია იმ თვალსაზრისით, რომ შეიძლება ერთმა ყოფითმა პრობლემამ ჩვენ მიგვიყვანოს სერიოზულ ემამდე კატასტროფამდე, ისეთი როგორც ჰქონდა ჩვენ აჭარაში გახსოვთ ალბათ თქვენ ხომ ეს მოვლენები, მარტის მოვლენები 11-12-ის მარტი ერთმა ყოფითმა პრობლემამ და ეს არ ჩახშობილა, ეს სიტუაცია ჩათვალეთ, რომ ნაღმი აჭარაში ყოველთვის მოქმედებდა, მოქმედებს და იმოქმედებს მომავალში, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ხელისუფლებამ უნდა გაითვალისწინოს. გასაგებია, არსებობს კი იმის რესურსი, რომ ხელისუფლებამ ეს პრობლემები გადაჭრას, რა ფორმით შეიძლება გადაჭრას, თქვენი ხედვა როგორი არის? ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, რომ 28 მილიონი ხელისუფლება გადაყარა ისეთ პროექტებში, რომელიც არ არის დასრულებული. 28 მილიონი თქვენ როგორი არის? შეჩერებულ პროექტებში. ხო, შეჩერებულ პროექტებში. Არა, ერთი პროექტზე გეუბნები. Ai წარმოიდგინეთ თქვენ 28 მილიონი რამდენ სოციალურ პრობლემას გადაწყვეტდა? Ესე იგი ჩვენ გვესმის ხშირად, რომ აჭარის დღევანდელი მეთაური არის მენეჯერი, ჯო მენეჯერი როგორ არის, როცა რაიონებში ტანკის ათვისება ვერ ხდება და ბიუჯეტიდან იხარჯება მილიონობით ლარი, როცა ამდენი სოციალურად დაუცველი ყავს და სოციალური ჯგუფები ქუჩაში გამოდიან. პრემიერ-მინისტრმა თქვა, რომ ეკონომიკა ყვავის ამ ქვეყანაში. კი, ეკონომიკა ყვავის, გააჩნია ვისთვის. Am nahot șevidet titoului ojahis mațiuari gamuagot, da, ikre zanian kargat David nahot sad kwavis da sad arkwavis. Ketili. Da bolos, mainz moklet ma interesebs tkuengan gamosavals rashi khedavt. Gamosavals me khedav mainz khelisuflebis politikur neba. Qvela is problema romelze da. Arsebobs ki politikur neba. Ჯერჯერობით ვერ ხედავ მე აჭარის რეგიონის მაგალითზე, შემიძლია გითხრათ, რომ გარდა იმისა, რომ ყოველკვირად ტელეკომპანია იმედის პირდაპირ ეთერში გამოვიდნენ და ვილაპარაკოთ იმაზე, როგორ ყვავის და როგორ ვითარდება, მე არ შემიძლია ვთქვა, რომ არაფერი არ კეთდება, ბატონო სულხან. Რა თქმა უნდა, რაღაცა კეთდება, მაგრამ სოციალური პოლიტიკის დარგით, სოციალური პოლიტიკის სფეროში, რეგიონში მნიშვნელოვანი უკუსლა გვაქვს და ძალიან ბევრ ადგილას ჩვენ გვაქვს სერიოზული პრობლემები და ჯერ ვერ ხედავ მე ნებას ხელისუფლების. Მადლობა ბატონო. Შეიძლება არჩევნების წინ მიიღონ ყველა იმ გადაწყვეტილება ამ ჯგუფთან დაკავშირებით და რაღაც ხალხსაც ამის იმედი აქვს უკვე, სხვა არაფრის, რომ არჩევნების წინ რაღაც ძვრები იქნება. გასაგებია. Მადლობა ბატონო თამაზ, იმისთვის, რომ გვეწვიეთ და პასუხობდით ჩემს შეკითხვებს, გემშვიდობები და ჩვენ ცხადია ამ თემებს ისევ აქტიურად გავაშუქებთ. Მაყურებელს ვეთყვი, რომ ეს იყო თამაზ ბაკურიძე, უფლებადამცველი. Ახლა ჩვენს ეთერში რეკლამის დროა, რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით და ვისაუბრებთ უსახლკარო ადამიანების ბედსა და პრობლემებზე. Დაგველოდეთ, არ გადართოთ.
გადაცემის პირველ ბლოკში იმ ოჯახების შესახებ ვსაუბრობდით, რომლებსაც სახლიდან გამოსახლება ემუქრებათ. Ახლა კი უსახლკარო პირების პრობლემებზე გავამახვილებთ ყურადღებას. Რეგიონში ხელისუფლების დახმარების იმედად ბოლო ინფორმაციით 2500-ზე მეტი ოჯახია. Მათ წლებია ნაქირავებში, ნათესავებსა და მიტოვებულ შენობებში უწევთ ცხოვრება. ბათუმის მერიასა და საკრებულოს დახმარებისთვის არაერთხელ მიმართეს, თუმცა უშედეგოდ. Თემაზე უფრო მეც მერ ბლადაძე მოგვიყვება. Მოგესალმებით, ბატონო მერაბ, მადლობა, რომ გვეწვიეთ და ვსაუბრობთ მნიშვნელოვან თემაზე, რომელიც არაერთ ადამიანს აწუხებს ამ რეგიონში. Თქვენ რამდენიმე აქცია ჰქონდათ, ჩვენ წინა ეთერებში ვისაუბრეთ, თუმცა საკითხმა წინ მსვლელობა ვერ ჰპოვა ისევ. Გვითხარით, რა ხდება ბოლო აქციის შემდეგ, თუ ჰქონდათ გამოხმაურება, ვიცით, რომ ბათუმის მერიასა და საკრებულოს მიმართავდით, ითხოვდით შეხვედრასაც, რა პასუხები მიიღეთ მათგან? Მოგესალმებით, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოწვევისათვის და მე მინდა გითხრათ, რომ ბატონო სულხან, დიდი მადლობა თქვენ და მე მინდა თქვენი ეთერის საშუალებით ბატონ ჯაბაანანიძეს გადაუხადო მადლობა, რომ თქვენ ორი ადამიანი ხართ და ორი ჟურნალისტი, რომელიც ინტერესდებით ამ თემით და მეტაკლებად მიწვევთ გადაცემაში, რომ ამ საჯირბოთო საკითხი გამამახვილო. Ხანდაშორის მეორე სტუმარი ხართ, ვინც TV25-ს მადლობას უხდით. Ეს ჩვენი ვალდებულება, იმიტომ რომ საზოგადოების გვერდით უნდა ვიდგეთ მუდმივად და მუდმივად უნდა ვაშუქებდეთ ამ საკითხებს. Ცოტა არ იყოს დეფიციტი არის შექმნილი, ეს არის ერთ-ერთი სივრცე, სადაც მხოლოდ ხალხის პრობლემები შუქდება, თუ რა ხდება, ცოტა არ იყოს მინიშნა. Ძალიან არა ვართ მაგით ჩვენ განებიურებული ქვეყანა იმ ფონზე, როდესაც ამდენი უსახკარო არის აჭარაში, კატასტროფულად დიდი რაოდენობით არის. Მინდა გითხრათ, რომ ჩვენ როდესაც გვინდოდა ამ თემის ირგული გავრკვეულიყავით, დავიწყეთ შეგროვებები და ვთხოვდით მოსახლეობას სიები მოეტანათ იმ ადამიანთა საჯარო რეისი და მოეტანათ ცნობა, რომ მათ სახელზე არაფერი არ გაჩნდათ, მას არაფერი არ გააჩნდათ. Მინდა გითხრათ, რომ ამ სიებმა და ამ ცნობებმა გადააჭარბა დაახლოებით 3000 და შემდეგ უკვე შევწყვიტეთ, იმიტომ რომ უკვე ახლა მაგის არც რესურსი ჰქონდა და არც თავი, რომ თავარია, რომ გავიგეთ, რომ ძალიან ბევრი უსახკარო არის ადამიანი და შემდეგ ამის შემდეგ დავიწყეთ მუშაობა. Მე ასევე დარეგისტრირებული ვარ ბათუმის მერიას საკრებულოში უბრალოდ როგორც ამ ლობისტი უსაკავოთა შესახებ, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ საერთოდ არავითარი მუშაობის საშუალება არ მეძლევა. მათ ვიცი, რომ მერიაში ჩამოყალიბებული ყოფილა რაღაც კომიტეტი, რომელიც თურმე მუშაობს ამ პრობლემასთან დაკავშირებით, მაგრამ მე არ ვიცი ისინი ვინ არიან და ერთხელაც არ შევხვედრივართ, თუმცა ჩვენი ზეწოლით მოხდა რაღაც ბათუმის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე უსაკარტო რეგისტრაციის წესი რაღაცა მიიღეს, მაგრამ აბსოლუტურად უარგისი, ამე არ მეგულება ადამიანი, ალბათ აი ხელიდან წასული უნდა იყოს და საერთოდ რა ვიცი, ალბათ სიცოცხლის ზღვარზე უნდა იყოს, ეს კრიტერიუმები დააკმაყოფილოს, რაც იმათა მან შემოგთავაზა. Თუ შეიძლება ზუსტად ერთ წუთში დავამთავრებ, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი არის და ყველაზე ჩვენ არაერთხელ ვთხოვეთ ბათუმის მერიას, რომ ერთად მიმუშაოთ. Ჩემს უკან კიდე ჩემი მეგობრები არიან საკმაოდ კვალიფიციური იურისტები და ეკონომისტები, ვისაც შეუძლია ამ თემაზე საუბარი, მაგრამ სამწუხაროდ არავითარი პასუხი და შემდეგ როდესაც აქცია უკვე გადავიტანეთ ჩვენ მთავრობის თავმჯდომარის კაბინეტთან, უკვე შემდეგ მოგწერენ წერილი, იმიტომ რომ ჩვენ შენიშვნები ჰქონდა ამ დებულებასთან დაკავშირებით და ჩვენ გვითხრეს, რომ წერილში მოგწერონ, რომ ისინი იქცევიან კონსტიტუციის მიხედვით. Და მე მინდა შევახსენო, რომ საქართველოს კონსტიტუციის მეხუთე მუხლში გარკვევით წერია, რომ საქართველო ზრუნავს თავის მოქალაქეზე და ყველა მოქალაქე, ყველა ადამიანს ვალდებული უნდა ჰქონდეს საცხოვრისი, მაგრამ სამწუხაროდ არ კეთდება და უფრო ვარესი და უფრო მეტიც. ეს ადამიანები, ვისაც მე წარმოვადგენ, ეს არის ფუხარას ხმა საზოგადოებრივი მოძრაობა, ფუხარას განმარტება თქვენ იცით, უსახკარო, საერთოდ უქონელ ადამიანს ნიშნავს და მართლაც აი კატასტროფულად უქონელი ადამიანები არის აჭარაში. შტაბიზდება რჩება ისეთი, რომ რაღაც მიზანმიმართული რაღაცა დისკრიმინაცია ხდება აჭარის მოსახლეობის და მინდა გითხრათ, რომ აბსოლუტურად
absolutul ăla, dar arsebob saciarași, ragața, humanismist, deficitiari, am adamianeb și da, minda gitratom, es adamianeb iaris, ragața, ai rogoți indoici, iar casta, ragața, ai... Modit, ar mă vaxti, nu te ședare, bebi, da discriminația. Maștabebi rom avuțerot, ra maștabebi saris, es problema, ra s-a duț eu tadamieneb să-ți haureba, ca să gebe chira, ma gram chiris tanhat, să gmo ditanheb să ucap și urte. Chibadon, ca asta cu trebuie gaci de mașini de cam adamieneb și schiris ca dacta, rați. Es om Ucraina și om Idaic, tot așa am avut de Ucrainele, da, rusele, o să hlebăm gazvira, kira, da, e urma ga dazua, e serzia, ma tu, mi da ghet ca sunt centan aria, da, da, mi-a nebit om lebit, ormoz da, eksi, ormoz da, ormoz iteli, ozdat hutmei iteli, ozdat huti, hutmei iati iteli, vina rapta, ai verapit, verdat, ma copile, si scritere, mi-a nebit om lebit. Anat quenculis, opt, batumis meris, mer, Am programat asta, dacă au știut de bit, mi-a dat gita, zalien sa aici, ca mai e bolo, droindeli, ai bolo, etitvistina de li, adam, gamuat schadesum, aso, jax, gadases, gadases, bine. Când era tomut schade, tam procesul în dublu, asta era gapt sa aici, o. Tundați, tundați, imitorul, m-a usacar, adamian, iar da, hlobit. 80% din arceni, adamiane, bi capartov de nicta, și am zalian sa aici, o zgârs, zgârs, ia sunt, heli suplivam, da, finanța S proiecti, verian public, adasta investor, investor, chiar am șenebels, dar și de gamboat scade sunt, șenebel, ma, adasta S pinebi. Es specialuri comisiei Mihaelui Hteba, criteriul meu este mince bișemdec, vis rogor unde gadaiți, ți ale dit procedura. Besmis, mă rog, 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 Ti-a haid, cu un condat mstelo, bebi, da, să-ți rășiți vaccinet, romheli suplebastan, raime pormit, șehvedra bogetscot, cu un ihma migetudinat, Zauba inițiativa tu Romeris, când tundeți scoată Batumi Sacrebulos și Marian Arceului deputatebi. Batumi Sacrebulos deputatebi, șef cu tencioen, opoziției partii deputatebi, Agagi Guianidze, Sacrebulos Tauzdom Mare, Ramaș Gincearadze, Vat Gamot cu Surul, Irakeli Tauzdgiridze, șef cu tencioen, Gamot cu Surul, am la Paragiș. Și am de gând să sul arabeli, arabeli, arabitari, tulile, ba, arabitari. Anu raze i s-au pretim, șe hoad raze, ba, anu, și am gomși raze și tahutit. Nu, usaciru ari, s-am debule bișețula, romelic mi-o, meriam de sacrebul în tat, kinza, imitor mihari, zanlien beuri. Anu, când voi scom, schel mi s-a scom, mi s-a programist, criteriul meu bist, șețul s-a dat, mate, pas. Diac, diac, zanlien beuri, ragaț, ca urcoveli, ce un gaua, gadaveci, ce un mosaz rebe, bimat. Da, da, mat, mă gaucțuim, pasuki, rom, da, agnișe sunt, visini, constituționa, dar ian, martlebi. Am uitat ce am dat cu tot, ce am dat cu petiția, sama si cați să scăzi, gada vaccinat. Parlament și s-a dat cu tot, ce am, ro, se iese Adam Ienep, sa-i status iromienic, susakaru Adam Ienep, status iromienic, va, ce am dat cu tot, heli suplevo, valde buliaris, rom, am categoria zero, mesac meci, am luat gen, ipicros, imitorul, mesac Adam Ienep, trebuie să fie categoria, mesac meci, am luat gen, sa e tot, Adam Ienep, si riscuri. Arteria, heli suplebis, da, am atic NB, rogor, sazar bazna, corț, holodom, holod, dar ce nu ne pistis, cadrul obe nu codrebels, gacirebul Adamian, spidebian, pinem, samas gavagete, timas gavagete, i ca nebe, dar ce nu ne pistis, și unde, rogor, treba holme. Ca să ne pistis. Asta cum au beur Adamian, zida beur ogea, se aris sau bariam și întoși și vinți ithos. Sahos, magrama, is program arasat să patru mismeria, mahorțele, salbat, Aricneba, sa cum ar fi simit omrom, garda, quins, ca modzera obașii gaierte nebulia, dar mine visa, chidem sa cum ar fi bivriaris, vincit hos, cu at helmi sa cum sa-ți hauris. Rogur picrop, criteriul meu este gada hetiviș, miu, șemdec, mă gordeba, că e problema, are chion și. Zalian, eu lut mă gordeba, ubrau, dacă are heli suplimentar. Într-o bivri corpus, iar șemdeba, cum ți-l dai în salam? Deia, rogur, ar șemdeba, șemdeba, tavis trozerom, vigat, vigat, să-i fgibe și ar țaie, că te studați bine, bine, om lebiți ca to, ca urmoții tu ragața cu ea. Caori. Caori cu ea, am de niu sacarul Adamiani, aric neboda. Ratomar și izlibă, tundați ca preșum și mița țaric, o la perie, tiragat program.
ხელისუფლებამ დააფინანსა, რამდენი 22 მილიონერია პარლამენტში თვითონ, თვითონ მილიონი დადოს, რა ვიცი, ნახევარი ქალაქი აშენდება და ნახევარი აჭარა დაგვაყოფილდება ამ ბინებით. Ამ მარტო უსახარო ადამიანებზე არ მუშაობს, ჩვენ მაღალმთიან აჭარაში არის კატასტროფული მდგომარეობა, მეცხასაში ზონაში ცხოვრობს უამრავი ოჯახი. Da, tundat ის მიდგომარო, ადამიანს სახლი დაენგრევან, რაღაცა ხანძარი გამოშტება დაენგრევა, აწევენ და ეუბნებიან, მე თქვენ გამოგიკობთ 40000 ლარს, თქვენ წადით და ნახეთ, ეს არ არის სახელმწიფო. რაც არ არის საკმარისი სახლის შესაძენად. Да, სახელმწიფო უნდა იზრუნოს ადამიანებს და სამწუხაროდ კონსტიტუციურად არ არის ხელისუფლება ვალდებული, აი ეს მათი პარლამენტარების განმარტებით გეუბნებით, რომ ესე იგი თურმე ვალდებული არ არის და მაშინ რა შეჭდება ხელისუფლება? იმიტომ ვამბობ, რომ ამ ხალხს იყენებენ უბრალოდ არჩევნებისთვის და ზოგიერთი კი არა, თითქმის ყველა პარტიები რაღაც უტიფა დაპირებებს აძლევენ და თავის დროზე და ასეთ რაღაცებს მამაძაღავენ. კეთილი. რა საპირებთ თქვენ და თქვენი მოძრაობის წევრები, სტრატეგია, სამომავლო გეგმები რაში მდგომარეობს? ჩვენ რომ თქვენი მოთხოვნები რაც კი გაგაჩნიათ, რომ მეტნაკლებად ან მოლაპარაკების მაგიდასთან დასხდეთ, ან მოგვარების ნაწილში რაღაცა მსვლელობა გქონდეთ მაინც. ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ ან განვაგრძელებთ ამ თემასთან დაკავშირებით ბრძოლას, მიუხედავად იმისა, რომ ხელისუფლება არ გვაქცევს ყურადღებას. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, მე და ჩემი მეგობრები, გადავწყვიტეთ, რომ შევქმნათ ჩვენი პარტია და ჩვენ თვითონ შევიდეთ საკანონმდებლო ორგანოებში და ჩვენ თვითონ ვიზრუნოთ ამ უსახარო ადამიანებს. ეს ხომ კიდევ დიდ პროცედურებს წლებს უკავშირდება? წლებს რატომ უკავშირდება? პარლამენტში მთავარი მოხვედრა და მთავარია პარლამენტიდან რა შეცვლით? მთავარია, რომ ფრაქციის დონეზე ჩვენ გავიდეთ იქ და რას ქვია პარლამენტში ახლა სუხარმაგი შორს. ხო, მაგრამ უმრავლესობა წყვეც. უმრავლესობა წყვეც, მაგრამ არის საკითხები, სადაც აუცილებლად ჭირდებით თქვენ უმრავლესობას და აი ეს იქნება ჩვენი შანსი, რომ თუნდაც ის კანონები მიიღოს, რასაც ჩვენ შევთავაზებთ და მინდა გითხრათ, რომ ჩვენი აი დეპუტატების კანდიდატები იქნება მხოლოდ ამ ფუხარ ადამიანებისგან დაკომპლექტებული, რომლებსაც გამოცდილი აქვს და რომლებიც უსახარო ცხოვრობენ და ყველაზე მეტად იციან თუ რას ნიშნავს ადამიანი უსახარო. გასაგებია. ჩვენ ეს გზა გვესახება და თუ ხელისუფლება წამოვიდა იმ დათმობებზე და დაიწყო ეს განხილვები და ეს კანონი შეიცვალა, რომელიც პეტიციის სახით გვაქვს შეტანილი, რა თქმა უნდა, მაშინ არ არის საჭირო პარტიის შექმნა და კიდე პოლიტიკაში წასვლა და რაღაცა. ჩვენი მიზანი არის, რომ ამ ადამიანებს, უსახარო ადამიანებს ბინები დაკმაყოფილდეს და მეცხერსაში ზონაში, რომ ადამიანები ცხოვრობენ, თუნდაც ისინიც ბინაში ბინით დაკმაყოფილდნენ და ადამიანებს დაძინების არეშინოდნენ. ეს არის ჩვენი მიზანი. დიახ, აი დაძინების არეშინოდეთ ადამიანებს, ახსენეთ მეცხერსაშიში ზონები. საინტერესო გარდა ზოგი ვიცით, რომ ქირაში ცხოვრობს, რა ისტორიები არის ამ ოჯახების უკან? რა სად ცხოვრობენ, რას აკეთებენ, რითი ირჩენენ თავს? მაგალითად, წაბლანაში ახლა ამ ერთი წლის წინ რომ მოხდა ეს კიდე ზვავი და აი საშიში გახდა იქ საცხოვრებელი, აი როგორ დააკმაყოფილეს ეს ადამიანები? აიღეს და მიცეს შავი კარკასის 60 კვადრატი ოჯახებს, რომლებსაც 7, 12, 15 სულია, 8 სული ოჯახებს 60 კვადრატი შავი კარკასი. ეს ხო არის, ეს არის რა ეცი, აი ხელი დამებანია, ეს პოზიცია არის. ეს ადამიანები იძულებული არიან ისევ იმ მეცხერსაშის ზონაში, იმ ზვავშასის ზონაში იცხოვრონ. და აი ამ სახლებში ფიზიკურად ვერ დაეტა ადამიანი. მიძენ კარგია, მაგრამ 60 კვადრატი შვიცულიან ოჯახს ნამდვილად არ ეყოფა და კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ ეს გვაფიქრებინებს ყველაფერს, რომ მიზან მიმართულად მიდის აჭარის მოსახლეობის დისკრედიტაცია. გასაგებია, თქვენ შემდგომ უკვე რას აპირებთ? თქვით, რომ ერთი შეხვედრა იყო, შემდეგ უკვე იგნორი იყო. სამომავლოდ კი გავიგეთ გრძელვადიან პერიოდში რასაც აპირებთ, მაგრამ ამ ადამიანებს დღითიდღე უძვირდება ცხოვრება, გაუსაძლესი ხდება მათი ყოფა. სხვა რაიმე აი, გასაგებია, კი ვაპირებთ რაღაცებს. ჩვენ კიდევ ერთხელ ვამბობთ, იმ გაჩნდა თუ კონკრეტ მაგალითად ბათუმის საკრებულოზე შესულიყავით იქ, ტრიბუნა გამოგეყენებინათ, რომ თქვენი პრობლემები გაგეხმოვანებინათ? არა, ჩვენ გქონდა მაღაზი ლაბარაკი, მაგრამ ჩვენ არა გვაქვს უფლება, რომ არა მოქალაქე შეუძლია შევიდეს დღის ასაკში მოითხოვოს. მოქალაქე წერს, რომ მიწერს
წესით ერთი თვის ვადაში პასუხი უნდა გაცეს, მაგრამ 6 თვე ისე გადიოდა, რომ პარტიის პასუხიც არ მოგცა, სანამ მთავრობის თავმჯდომარის კაბინეტთან არ მივედი და ის გარავდეხეთ ერთი ამბავი. Ასე რომ საკმაოდ კარგად არგვებს ბათუმის მერია კანონს. Sacom, cogeunebit, meva lobisti, daregistrator, oficialul căsătorit, sărtu, ce mi moalebi, șesulebi, ai mas armazreve, sășoaleba armazreve. Batumis meria. Batumis meria are rețeta de arti vinț, săgeră informații căsătemis, vateps, arhueps, am regiun să de asemen să cartoalosi. Ei egvitit, samu maloge gmebze, tcuat da, mochte. Samu maloge gmebze, me gîtcare, dacă timpșen tcuași, tu chelisuple bădaiț, că sam canonis constituție șațuaze laba. Romelii ჩვენ პეტიციის სახით გავაგზავნეთ, მაშინ გადაიხედება ჩვენი თუ ჩვენი მიზანი არის რომ ამ მოსახალო ადამიანებმა მიიღოს ბინა და არა გინდა არ გინდა ჩვენ ეს გამოვიყენოთ ეს მომენტი და პარლამენტში შევიდეთ, ხო? Მაგრამ თუ არაფერი არ იქნა და თუ პასუხი არ მოგცენ და თუ ეს ადამიანები მაინც ქუჩაში არიან, თუ გადასარევად ხდებიან თვითონაც, მე ეს მათაც ველაპარაკე და თანახმანი არიან ამაზე ჩემი მომხრეები, ჩემი მეგობრები. Ჩვენი საზოგადო ჩვენი მოძრაობის წევრები, რომ თუ სხვანაირად არ გამოვიდა არაფერი, მაშინ უნდა შევიდეთ პარლამენტში ჩვენ თვითონ თვითმართველობაში და ჩვენ თვითონ და ვაიძულოთ ხელისუფლება რომ წამოვიდნენ იმ დათმობაზე და ეს ადამიანები აღიარონ. Ეს ადამიანები აღიარებული არ არის. Ათასობით ოჯახი ადამიანზე კი არ მაქვს ლაპარაკი. Ათასობით ოჯახი რომლებიც უსაკაროდ ცხოვრობს, აღიარებული არ არის და სტატუსი არ აქვს მათ. Ratom gata, aseti statusi, ce a turat și nu condens, Adamias, Ojax. Ara ce a turat azi, știți, municipalitatea de gazați cu tău. Asta e problema, magra. Problema este maștaburul, bă, să-ți homgaci, ne-a cațile bine. Mașie, maștaburul, bă, e sardaile, bă, bă, tu nu sunt cam, tu ce problema sunt, da, gazați cu tău, da, tu ce ar mi acția, că nu sunt problema cu la treaba, e, imate, sta, imate, ar mai gine, că n-am mai ciule bicat, chide, sami, otche, huti, exi, ciule bicat. Da, este usacarebis armia, guemateva, criminalul, tau idamaneva, dispașebi, raga izdebian, ce e ceartelobiscul, ce e medicinismul italian, da, tare bun, sa e urat grebut. Pașebi izdebian, imași, medicinismul, tocmai gareși. Ca să fie madloba, patonomera, pimistrum, cu iciuet, da, vi s-a oprit problema se romelit să arane gleba, ațuheb să am. Regionis mosahleobas. Madloba tkven rom moguitsiet, patron Sukhan da imedikva kide moguitsiet. Imedikva tkven zalyan permanentulad vashukebt. Dia. Khalkhis sajiroebebs. Gadetsema pozitsiis meore bloki amit dasrulebulia chvens etershi akhla reklamis tura dagvelodet randomime tsutchi otsnebis khalakshi mtskhovreb da sajiroebebsa da problemebze visaubreb ar gadartot. At წელზე მეტია ცხოვრება ელემენტარული პირობების გარეშე, დაჭაობებულ ტერიტორიაზე ფიცრულებსა და მიტოვებულ შენობებში. Დიახ, საუბრობთ ოცნების ქალაქზე, სადაც 21 საუკუნეში ადამიანებს ცხოვრება ჯოჯოხეთურ გარემოში უწევთ. Ასეთ პირობებში იზრდებიან ბავშვებიც. Problemaze წლებია ვსაუბრობთ, თუმცა მათი ყოფის შემსუბუქება დროში იწელება. Ხელისუფლება სოციალურად დაუცველებს ბინების გადაცემას დაპირდა, თუმცა ამ შემთხვევაშიც ისინი მოტყუებულები აღმოჩნდნენ. Დღემდე გაუგებარია, როდის დასრულდება კორპუსების მშენებლობა და როდის დაიწყება შესახლების პროცესი. Დღემდე უცნობია ისიც ის კრიტერიუმები, რომელთა მიხედვითაც ბინების გადაცემა მოხდება. Როგორია ცხოვრობდე ფიცრულებში მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურის პირობებში. Თემაზე საუბარს მარინა ბერიძესთან ერთად გავაგრძელებთ. Მოგესალმებით, ქალბატონო მარინა, მადლობა რომ გვიწვიეთ და უპასუხებთ ჩემს შეკითხვებს. Მადლობა რომ მოგვიწვიეთ. Ჩვენ ვსტუმრობთ პირადად, მე ვსტუმრობდი თქვენს დასახლებას, გასურკვირას, ადგილობრივებს შევხვდი და ამ შეხვედრამ და საუბარმა და დიალოგმა აჩვენა ის, რომ პრობლემები რაც თქვენ ვთქვათ, 10 წლის წინ გაწუხებდათ, დღემდე აქტუალურია, არ სრულდება იმ პრობლემების სია, რაც კი არსებობს დასახლებაში. Გვითხარით, ვიდრე ვისაუბრებთ ბინების გადაცემის პროცესსა და კრიტერიუმებზე, მანამდე გვითხარით, რა ხდება თქვენთან, ვიცით რომ წყალი ზოგჯერ მოგეწოდებათ გრაფიკით, ზოგჯერ ელექტროენერგიასთან დაკავშირებითაც გაქვთ პრობლემები, მაგრამ მთავარი პრობლემა მაინც ნომერ პირველი რა არის იმ დასახლებაში, სადაც თქვენ ცხოვრობთ.
Kide ortkhel mogesalmebi, mivesalmebi tkvens maqorobers, zalyan didi madloba rom moguitsvet eletrshi da me minda qvela televizia iqos aktivurat chartuli da khalkhis khma iqos tsinakhadze, radgan sazogadoebuli televiziebi ar unda iqven qars miqma, ai dakhrul qars miqma, rasats kuliso baqaris televiziaze, imitoro talk show-ebi adre roketeboda, egeti agar keteboda, imedia qvela gagvitualisinebs. Khatashoris dges chven studiashi qvela stomarma es aghnishna rom ერთადერთი სიხშე შემორჩა ამ რეგიონში, სადაც ხალხი საჭიროებები ისმის და ჩვენ ეს გვახარებს და ჩვენ ცხადია სამომავლოდაც მზად ვართ, რომ თქვენი მხარდამჭერები ვიყოთ და თქვენი ხმა ისმოდეს ამ ეთერში. დიდი მადლობა. თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი თქვენთვის იყოს დახურული. თქვენ უნდა მოითხოვოთ აუცილებლად, იმიტომ რომ თქვენი და ჩვენი ფინანსებით ფინანსდება ეს მაუწყებელი. კი ბატონო. რაც შეეხება ოცნების ქალაქის პრობლემები, რა თქმა უნდა, არასდროს არსრულდება, იმიტომ არსრულდება, რომ ტერიტორიაზე ინფრასტრუქტურა არ გვაქვს. ასობით, ათასობით ბავშვია იმ ტერიტორიაზე, რომლებსაც უწევთ ბაგაბაღში წასვლა, სკოლაში წასვლა, ავადმყოფს გადაყვანას ავადმყოფში და სასწრაფო შემოსვლა გასვლა. ტაქსისტის რო გამოვიძახოთ მაგალითად, ტაქსისტსაც კი არ უნდა შემოსვლა შიგნით. მთავარი ყველაზე დიდი მოუცილებელი ერთ-ერთი პრობლემა ოპიზრების შემოსასვლელი გზა თქვენს ნახეთ, რომელსაც არა ერთხელ ბატონმა თავმჯდომარემაც კი ნახა. სადაც გადაადგილდება, ვინაიდან სამრეწველო ზონა არის, მძიმეწონიანი მანქანები, რის შედეგადაც დაზიანებულია და უზარმაზარი გუბეები არის. რა თქმა უნდა, თქვენ წარმოიდგინეთ, აი ეს თემა არაერთი ლაივი ჩავთოთ, ესე იგი როცა ტელევიზიებიც ვაშუქებდით სიუჟეტებს არ იყო, მერე აი პირადად ლაივებს ვთავდით და მოუწოდებდით, რომ აი ქარხნები, რომლებიც მუშაობენ, ათობით ქარხანა აკეთებს დიდ ფულს, შეიძლება რომ გადაუკეტოთ მათ მუშაობის პროცესი და სანამ არ გაკეთება, აი თვითონ ვაიძულოთ რომ გავაკეთებიოთ, მაგრამ რა მოხდა იცი, აი თითქოს რაღაცას რომ მოვითხოვთ, გიშენებთ ქალაქს. გვესმის რომ ქალაქი დაიწყოთ მშენებლობა, ეს არ იყო, არ იკავარდებით არ მოფენილა არაფერი, ხალხის ერთიანობამ, ბრძოლამ მიიყვანა ეს ყველაფერი იქამდე, მე კიდევ ერთხელ თქვენთანაც აღნიშნე, უკანონოდ შესახლებულმა მოსახლეობამ კანონიერი ქალაქის მშენებლობა დავაწყებინეთ, მაგრამ აი დღესდღეობით არსებული პრობლემების მოხრა, ის რომ მხოლოდ მშენებლობას უყუროს მოსახლეობა და ამით გავჩერდეთ, ეს არ არის სწორი მიმართულება და მე კიდევ ერთხელ ხელისუფლებას მოუწოდებ, არსებულ ტერიტორიაზე გზები არის გადათხრილი და არის გაუბედურებული, აი შეუძლებელია შესვლა, გამოსვლა, ძალიან ცუდი სიტუაცია, საქმის ყურშია ხელისუფლება. ყველაზე მეტად ალბათ ამ გზაზე გადაადგილება უჭირთ მოსწავლებს, რომლებიც სკოლაში და ბევრჯერ მოსწავლეს გზაზე სანამ გავიდოდა, უკვე დასველდა და ისვარა და მობრუნდა სახლში და ვეღარ წავიდა სკოლაში. ეს პრობლემა არ გვარდება. წყალთან დაკავშირებით ერთი წერტილი ამოიღეს ახალი მილებით გაყვანილი ბათუმის წყალზეა საუბარი, მისი უფროსია ბატონი დათო, რომელსაც მადლობაც კი გადაუხადე და ვთხოვე რომ ეს წერტილები რამოდენიმე გაკეთეს შიგნით. მან სატელეფონო საუბრისას ასე მითხრა, ჩემი წყალი შიგნით ვერ შემოვა, ჯერ ეს ვერ გავიგე ჩემი წყალი რა ახლა, როცა მუშაობ წყალკანალის უფროსი ხარ, შენი წყალი კი არა, ეს არის ადამიანების მოსახლეობის წყალი. ალბათ იგულისხმა ის, რომ ქალაქის მუნიციპალური წყალი ასე. ხო, რადგან უკანონოდ შესახლებულები ვარ, ჩვენზე არაფერი არ უნდა გახორციელოს. ხო, კანონი კრძალავს ამას. იმ ერთი წერტილიდან ჩვენი ძალებით ვიწვალეთ, შევიყვანეთ, აი ერთი 200-მა ოჯახმა მაინც მივიღეთ დაუშვათ ერთ მანაწილმა. ეხლა მეორე მხარეს გვინდა კიდე დავუშვათ ერთი ორი წერტილიც რომ ამოიღონ და მოსახლეობას რამოდენიმე დღე სამი დღიანი წყლები არ აქვთ, მაგალითად მეუბნებიან რომ იქ რომ წყდება თქვენი წყალი, ქალაქშიც იგივე პრობლემაა. ქალაქში რომ იგივე პრობლემაა, ერთ რამეს ვერ მიმიხვდნენ. ქალაქში ინფრასტრუქტურა აქვთ და იქ აი ჩვენთა რომ არის მაგალითად ბოდიში საპირფარეშოების და იგენი რომ არის, არ შეიძლება რა იქ ჯადოღილის წყალიც მისაღებია. ხო, აი ხო შეიძლება ადამიანმა რა არის ისეთი წყალი, რომელიც სუფთად უნდა მივაწოდოთ შვილებს და იყო უარს არ გეუბნებიან, მაგრამ როდის იქნება არ ვიცი, იმედია ზამთარი სანამ დაიწყება ის წერტილი ამოვამ. მეორე პრობლემა გზის დაგრეიდერება და გასუფთავება და დახრეშვა და აი როგორ შეიძლება რომ ადამიანებმა ვიმოძრაოთ შიგნით, ეხლა მართლა ზღვის კუნძული არ უნდა ქონდეს. Da, ყველაზე მთავარი პრობლემა. მთავარი პრობლემა, აი როგორც ერთ-ერთი იმაში რომ არის, მაღლა ფოთლებში ელვარებს ვაშლის სისხლების წითელი, ეს ჩვენი ბინები, რომელიც
მშენებლობა მიდის, მაგრამ დღემდე არავინ არ ვიცით რა კატეგორია შევა. Არავინ არ ვიცით რამდენი ფართია განკუთვნილი თითოეულ ჯაზე. Არაერთხელ დაანონსდა მისი გახსნა ოფიციალურ ექსპლუატაციაში შესვლა, მაგრამ სხვათაშორის შეხვედრაზე ახსენეთ, რომ გაქვთ მოლოდინი, რომ არჩევნების წინ დაიწყება შესაძლებელი პროცესი. Რა თქმა უნდა, ზუსტად ეს არის პრობლემა და კიდევ იმას ვიტყვი, იმიტომ რომ მიჩვეული ვარ. Სახელმწიფო არასოდეს არაფერ ნაბიჯს არ დგამს, თუ რაიმე რეკლამა არ გაიკეთა. Წელს ოცნების ქალაქის შესახლებას ვერ ასრებდნენ, ქალაქში შესახდა 100 ოჯახი და ეს პიარი საკმაოდ მოერგო მავთერმა ხელისუფალმა. Ну, მიწყეთ, რეალობას თვალი უნდა გაუსწოროთ. Მე აი ერთადერთი თხოვნა რა მაქვს? 1740 ოჯახია, მაგალითად ველოდებით რომ აი რა გადაწყვეტილებაა მიღებული თითოეული ოჯახის მიმართ. Ну, თუ იმის უფლება არ გვაქვს ბატონ სულხან, რომ ვიცოდეთ, რომელ ეტაპზე კმაყოფილდება ნებისმიერი ოჯახი. გავიგეთ 582 შედის, მაგრამ აი რომელიც არ შედის, პირველ ეტაპს რომელიც არ შევა, იმ ადამიანს აქვს ჩემ აი ჩემს ჩათვლით მე ხო პირველ ეტაპზე სულ რომ მომიწიოს არშევალ ბოლო უნდა დაგმოყოფილდე ტერიტორიაზე მაგრამ სანამ ჩემნაირი ჩემი ადამიანების ბედი არ გადაწყდება ერთი ოჯახიც ვერ შევა ამაზე აი კარგად რომ იცოდეს ხელისუფალმა ძალიან დიდი აგრესია მექნება მეორე ტერიტორიაზე არიან ადამიანები, რომლებიც მაგალითად ამ ვიდეოებს დებენ და თან ძალიან მიკვირს. ტელევიზიებს ხო შეგიძლიათ რომ მიხვიდეთ და თქვენ თვითონ გააშუქოთ, ეხლა 40-ხიანები აქვთ თუ როგორი მშენებლობა მიდის. Ну ეს შეიძლება ტელევიზიით ნახოთ, არა სოციალურ ქსელით რომ წვალობთ მაგალითზე ვთქვა და მეორე. ხო, იქ მიმდინარეობს სამშენებლო პროცესი და ცხადია შემოსაზღვრული არ და იმ. Ну არა, შეიძლება ეხლა იქ იმდენ ადამიანს უშვებენ და მათ რო აწყობთ ვიდეოებს აღებიებინ და ტელევიზიამ რომ მივიდეს და ჟურნალისტმა გააშქოს, შეთვის ძალიან უფრო მისაღები იქნება, მაგრამ რა შეცვლის ის შიგნით რა ხდება რა სამშენებლო პროცესი არის რა ღირებულების არის ამ შემთხვევაში თქვენთვის? Არა, შეიძლება იმას რომ გადაიღებ, გინდა თუ რა საჯარო მოხრესაც კითხვა უნდა დაუსვა და რაღაც პასუხსაც ხო გამოიწვიოთ. Ან თქვენ რა ეჭვები გაქვთ რომ რა? ეჭვები რა მაქვს, იცით, აი არ მჯერავს ის რომ ნახე ყველა კატეგორია დაკმაყოფილდება და არც ის მჯერავს რომ იმ კორპუსების გარდა სხვა ოცნების ქალაქელისთვის ესეთი უფასო ბინა აშენდება. Იქ მეტი ასე მგონი არ აღარ აშენდება. ამიტომ დაწყებული აი ვისაც აქვს დიდი ფართი აი ვინც ვიცით რომ პირველ ეტაპზე ვერ შევართ ხელ შეკრულება გაფორმდება ინდივიდუალური და შემდეგ ნებისმიერ შეესახლონ ოღონდ ოცნების ქალაქელი ვისაც პირველ ეტაპისთვის ეკუთვნის ახლა შეშმოპირს მართლა არავინ არ დაუდგება წინ აი კანონიერად ეკუთვნის ახლა რა შეეხება იმას რომ ამობენ იცით მაგ ისეთები არიან ვისაც სახელმწიფოს ხარჯზე უნდა ხელი მოითქვას მეც ვიცი და მეც მესმის რომ კი არიან ესეთი ადამიანები მაგრამ სახელმწიფო ამ დროს რასაკეთებს დღემდე არავინ არ მოსულა და არ უთქვა რომ ამ ადამიანს არ ეკუთვნის და ეს უნდა გავიყვანოთ არა ესეთი რაღაც არ თქვია. გამოდის რომ ესე იგი ყველა სეკუნდის დაკმაყოფილება და მეც მივესალმები და დაკმაყოფილება. რატომ ჭიანურდება ეს იდენტიფიცირების პროცესი? ცეც საინტერესო არის ხო თქვენ შეხვედრაზეც ახსენეთ რომ მეც ვიცი რამდენი ადამიანი არის აქ რომ საერთოდ არ ეკუთვნის მაგრამ ხო აქ. კი ბატონო. ხელისუფლება რატომ არ ცდილობს რომ ეს პროცესი გახადოს გამჭვირვალე თქვენი? ხელისუფლებას უნდა მოსახლეობა მეფერს დაუპირისპირდნენ და ერთმანეთს უთხრან შენ არ გეკუთვნის ამ მე მეკუთვნის. აი თუ თქვენგან ელოდება ხო და რა მე იცი რა ჩემ მე ჩემ ვალდებულებაში ვერ ვთვლი რომ მე გლეხმაგლეხს დაუპირისპირდე. სახელმწიფო არის ის, აკეთოს ის, რაც მისი გასაკეთებელია, მაგრამ დღემდე რომ ვერავის ვერ უთხეს, ესე იგი ვფიქრობ ყველა უნდა დაკმაყოფილდეს და ორივე ხელით ტაშ დაუკრავ. ოღონდ ყველა დაკმაყოფილდეს თუ ყველა დასაკმაყოფილებელია. მე კიდე ამას მინდა დავამატო რა. ესე იგი ჯანდაცვის მხრიდან ერთადერთი აი ყველაზე კარგად რაც მუშაობს ამაზე ვერ ვიტყვიცოთ რომ ჯანდაცვაში მე რაზეც აი მივსულ ვარ ავადმყოფზე ყველაფერზე აი ყველაფერზე კმაყოფილი ვარ მხოლოდ ჯანდაცვის პრობლემა მოგვარებადი დანარჩენი ეხლა დანარჩენზე ნამდვილად გულდაწყვეტილი ვარ დღემდე არ უნდა ვიცოდეთ კაცო ინდივიდუალურად რა ეხლა მაგალითად ოჯახები იყვნენ რამოდენიმე ათეული ჩასული და უთხრეს პირველ ეტაპზე თქვენ ვერ მოგიწევთ ბინა მეორე ეტაპზე ვერ მოგიწევთ და ერთს კიდევ უთხრეს საერთოდ არ მოგიწევს იმისთვისაც უთქვიათ ეს როგორც ჩემთან მოვიდა და თქვა მაგრამ ხელშეკრულებების გარეშე ერთი ოჯახიც ვერ შევა გასაგებია მაგრამ ცხადია ეს საკმარისი არ არის კორპუსების რაოდენობა. Კი, მომდენო უნდა დაიწყოს. ეხლა უყურეთ მე რო ეთერში ვიქნები ან რაღაც აქციას დავაანონსებ, თქვენ წარმოიდგინეთ აფაცფაცებული თემები წამოვა, აი, ვიწყებთ მშენებლობას, ვიწყებთ და სად იწყებთ? ანუ ხელისუფლების პროპაგანდა აქტიურდება მაშინ, როცა. Კი, აი, აქციას რო დავაანონსებ, აუცილებლად რაღაცა აქტიური ფაზა აქვს ჩართული, მაგრამ აი, მეორე ეტაპიც რომ დაიწყონ, სად უნდა დაიწყონ? ხო, უნდა ალაგდეს ეს მოსახლეობა, სადაც იწყებენ. ეს არავინ არ იცის, სად შეიძლება რომ დაიწყონ მაგალითად. აი ხომ უნდა ვიცოდეთ რომ მხარეს ხარგებს და შესვლას რა ეტაპით აი როგორი კატეგორიები უბრალოდ რატომ აი მაშინ ეს კითხვა ჩნდება რატომ დაშორდა თქვა აჭარის მთავრობა აჭარის მთავრობის თავმჯდომარე და იქ მცხოვრებლები ერთმანეთს
ჩვენ ვიცით რომ რამდენჯერმე მოვიდა თორნიკე ჩვენთან, მაგრამ ეს კომუნიკაცია თქვენ შორის უკვე გაწყდა. ნახე რატომ გაწყდა, იცი? ახალათ თავმჯდომარე რო იყო, ნამდვილად გულწრფელი ხულოელი, მე ასე ვიტყვი. აი ბოტებით რო შემოვიდა და მთელ ოცნების ქალაქი, ზუსტად დანიაღმებულ ოცნების ქალაქს კრუბი დავარტყით 25 ბატალიონში წავედით იქ. მეც კი აი მოვიდა ადამიანი, რომელსაც მთელი გულით აი ჩვენი დარდი აქვს. Magram, amasina tro davi guaret, cei întârzi dumneavoastră să găsiți cauți nebivart, erta de erti gasulte, xanzari rogacite, mașina am ovida, își sar cei no perioade, oda mașina davi nehe mediara. Rătăm arunda cei întârzi șehodra, bine da cei întârzi da im cei circule vada meni, pentru că mi-am arunda cei mici trebi erti da igiuia. Ai și avem kit honda, ai romeli categorie biședis, romeli baș sculi arunda atkino, romeli unda gaharota, cei motivații are serti, art serti bașu i carunda, dar ce scunda suatini. Ყველა ბავშვის უფლება უნდა ასრულდეს და თუ ვინმე ძალიან სიმდიდრეს ფლობს, ის ბავშვიც არ უნდა ათენებდეს დღედაღამე იქ, რაც არ შეიძლება. გასაგებია, ჩვენ იქ ვნახეთ ბავშვები ახსენეთ და ვნახეთ რა პირობებში იზრდებიან ბავშვები და ეს რთულია ემოციების გარეშე გადმოვცემა პირადად, მაგრამ თქვენ უკეთ შეგიძლიათ თქვათ, რა ისტორიები არის ამ ბავშვების მიღმა. Რა ხდება, რა პირობებში უწევთ ბავშვებს? Თქვენ წარმოიდგინეთ, აი წყალი წვიმა რო იყო ამასინეთ, ხო? ესე იგი შევდი ვარსახში და წყლებშია ყველაფერი. Რაღაც ვიღაცას ნახლობელს თუ მიცემული ქონდა რაღაც მეორადი პარკეტი, ისიც ამოყრილი, ნივთები დასველებული, ჩანთა სველი, ტანსაცმელი სველი, ლეიბები სველი და აი ესეთ ოჯახს რა უნდა უთხრათ? Აი რით უნდა დავეხმაროთ მაგალითად? Ვერ შეაკოწიწა რომ აღლა წამოეწია. Ეს ოფიცრების გზას რო ვიძახი, ზუსტად ის წყალი მოექანება შემოდის ამ დაბალ სართულებზე და ივსება წყლით. Სატომბი მანქანაც ძალიან გაუბრაზდი 9 საათზე რომ მივეცი ინფორმაცია, ღამის 3 საათზე მოვიდა სატომბი მანქანა, 3 საათამდე. Აი ეგება კუდები. Აი ხშირად გვაქვს ესეთი შიში, იქ რაღაც ტბა რომ არის შესაძლოა რომ დაუშვათ რაღაც მოხცებისგან მაგ გაგონილი შეიძლება ეგ ტბა გასკდესო. Ვაი მე ვიძახი, ესე ისეთი რაღაცა რომ მოგვიციოს, მე მგონი ჩვენი პატრონი არავინ არ იქნება, მე რომ 9-ზე დარეკილი 3 საათზე მომივა იქ სამაშველო, ასე იგი მაშინ უკვე მკვდარი ვარ. Აი ეს არის ჩემი ყველაზე დიდი დარდი რომ ტელევიზია იქნება თუ აი ყველა ფერი უნდა იყოს აქტიურ რეჟიმში, რომ ესეთ ტერიტორიაზე ვართ მართლა გაუსაძლისი პირობა ეხლა. Აი არ არის იქ რა სახარბიელო თემა და ყველა ბავში რო უცებ თუ მე ნახავენ მაინც იმას მეუბნებენ მანადი და რომელი ბინაში შევარ. აი ამ კითხოს რომ დასვამენ იმდენად გული მტკივა აი დედას გებცი მართლა მინდა რომ ყველა ბავშვის ოცნება ასრულდეს და აი მათი ბავშვობა რო იქ შეილახა იქაური ცხოვრებით ამ ყველაფერს წერტილი დაისვას ისე კი არა რომ აი როგორც მართველ პარტიას და პიარს აი მათ პიარს უნდა ესე არ მინდა რა აი ამ ასე რომ ვიყურებენ პარტიის რეკლამირებად რო გვაქციეს აი ეს არის ჩემი გულის ტკივილი ბატონი თორნიკე რომ მოდის აი ბოლო პერიოდში იმედის არხი აი კარგად უწყობს ხელს იქვე კორპუსებთან დადგება და იმით ლაივს და რეკლამებსა სიუჟეტებს აკეთებს მაგრამ შიგნით რო შემოხვიდე ბატონო თორნიკე აი ეხლანდელი სიტუაცია რო ნახო გულია მოგიკვდებათ რომ ადამიანების ბავშვები უკვე დარჩენ ძალიან ორი საცხოვრებელი ნივთებით გაუბედურებული და აი ვიღაც უცხოელის მოცემული ჩანთით დაატარებენ ბავშვებს. შეხვედრა რომელიც ჩვენ გავმართეთ ოცნების ქალაქში, იქ ერთ-ერთმა მცხოვრებმა გაამახვილა ყურადღება მაგალითად სოციალური დახმარებების შეჩერების ფაქტებზე. აი უფრო მეტი გითხარით, რის საფუძველზე უჩერდებათ მათ ფულადი შემწეობა? გადამოწმების მიზნით ხდება თუ რატომ ხდება? სასწაულის იყო რომ ეხლა სექტემბერში პირდაპირ სკოლა რო იწყებოდა, მასიური შეწყვეტა მოხდა, რადგან გადამოწმებაში მოხდენო ასე მითხეს, მაგრამ კანონში შეუმუშავებიათ, როცა ბავშვი მაგალითად თუ სოფლად ერთი შვილი ბაბუასთან ყავდა და მშობელს არ ყავდა ოცნების ქალაქში, იმ ოჯახს გინდა თუ რა შემოწმება აუცილებლად დაჭირდებოდა და თუ სკოლაში მაგალითად სადაც მოშორებით ყავთ, ესეთი ოჯახები სოციალური აუცილებლად შეჩერდებოდა. Ну იყო ესეთი შემთხვევები, მაგრამ ამ ბოლოს ძალიან მასიურად შეჩერდა და თან ზოგის ქულა დაუთვლელია, ზოგი კიდე არის ცოტა ძალიან ისეთ იმაში არიან, იმიტომ რომ ეხლა 10 წელი ადამიანი ცხოვრობს, არაფერი ისეთი სიმდიდრე არ შეუძენია, მაგრამ მას სოციალურ ქულას და მაღალი ქულებიც კი მოუვიდათ. დასაქმებაზე ობნებიან თურმე რომ თუ დასაქმდებით ჩვენ რომ დაგასაქმოთ 300 ლარიანი, მაგ შემთხვევაში დაგენიშნება სოციალური, თუ არ დასაქმები და უარსით ეხლა 300 ლარიდან მეტი გინდა, შეიძლება მარტო ბავშვებზე მოხდეს სოციალური დანიშნა და ამ სოციალურს ძალიან ამბოლოს ძალიან დაერიენ და ესეთი ჭორიც გავცედა, ნუ ბინების თემას ამუშავებენ და შესაძლოა ამის გამოც მოხდა ამ შეჩერება უდ ეხლა. Ანუ სავარაუდოდ თქვენი მოლოდინებიდან რომ ვიმშელოთ და დასკვნა გავაკეთოთ, კიდევ მოგიწევთ ალბათ 2024 წლის არჩევნებამდე? რა თქმა უნდა, არჩევნებამდე არაფერი არ მოხდება, მე დარწმუნებული ვარ, მაგრამ აი
კარგი თუ გავიგეთ რომ არჩევნებისთვის გჭირდება და გჭირდებოდით. Ai es, îți zic la viața șeile, mai e picrem strom, mai asta te umaduri, halhi, da, n-ai dat omhat. Îți zic la umaduri arvan. Mi-mi dau să ne mișcă la chestii, mișcă ne vorbim, dați reba. Ara mi-a dat ibralos, are knebuda, batoni tornike, viața e knebuda, tam și domare, ho, e ha, da mi-e nebivartata, vin să mă va sata veșe, cu ala ta visac mi-a gata gata. Mă să hleu, mami, brzola, mi vihet ședegi, dați reba, e să omul, da să susat, da debitat, mi-i vihet, magram. Nu rabi să nu dau, vița de barom, ce nu-i vihet, stau să argamu, va, ne bie, țalin cargi, kneba. Aketet, israt, halhci, de bada, nu gadav dept, schlis, sakmes, zismoc, srigebaz, rats, ehla, sastra, potom, ci, de bada, mi armi, da, vin, mes, laive, bida, aperistuli, si užete, bi, ar, ci, de bada, ce socialul, se ulitra, ce mi-a credeba, romelici, muđah, sta, ehmar, bai, ne bismeri, uđaheri, ca sa sa doi buli, ezo, si, vergamot, izmoht, si, vergamot, da, copi, vergamot, es, ehla, amasi, ce el, bai, gata, cost, enderi, ci, de bada, mak, pa, don, suha, enderi, zgare, si, unda, ga, ket, unda, gambo, sa, ali, gagui, ket, unda, gada, adgine, bari, si, uzele, bai, ehla, amazemeti, la, Etile polos, cu ce înseamnă să droiți oreba, turai me da cu ce asta, cum vrei, și că ți-l este terigam o igrenat. Nu, polos, e tot de trebuit, cu el la televizia, vii cu halhiscai. Halhis, hama, unde codes cu el la televizia, stă rog, să-ți dăm cu toi arhi, activ rost, amati, jurnalisti, calbatoni, salome, sa calbatoni, i se e activ rost, jurnalisti, ma ce mi-e, ma da, u feba de dam, cele bis, dați son, agar mobuiți, ăsta, e mașina, cu echi, halta, cu un robot picrop, tavi supalda, obiectorii medii, Roli, როგორ გესმით თქვენ და რამდენად მნიშვნელოვანი არის თუნდაც ოცნების ქალაქში მცხოვრებლებისთვის თავისუფალი მედია. თავისუფალი მედია ყველაზე კარგია და არ უნდა იყოს პოლიტიზირებული. Მედია საშუალება როცა იქნება დამოუკიდებელი და გააშუქებს იმას რაც მართლა პრობლემაა და ამას არ დამალავს და ამაში არ ჩაერევა პოლიტიკა, ეს არის ყველაზე აუცილებელი. Და არ უნდა დაედოს აი ვეტო რას ასე ვთქვათ ტელევიზიებს თავობისადმი, იმიტომ რომ მათ რო ჭირდებათ, სადაც ჭირდებათ, იქ გაშუქებენ და ჩვენ რო გვიჭირს, ესეც ხომ უნდა გაშუქდეს ახლა. კარგი, მაშინ ასე კითხავთ, რას ცვლის თავისუფალი მედია ხალხის? Halkis, că te-ai drăbit, tu-i sacetezi cu el la pers. Ce nu-i hma, tu ar mi-a codinat, ai storat, ho, tu-i ton, kide, este da, tu-i bine, vor fi gavit, ho, ehla, tu nu dați bine, bizgați, mi-i procesul, da, ai treba. Ce nu-i lăsa, mi-a dat media să-și o albom, da, da, gvid, gescuer, ci, ho, i cragat, nu s-a martul, ba, s-roi, crema, vili, vinu, da, gaș, cost, cu e tu ara, holo, socialul, xeli, mai avea pe sver, gușuelis. Amitom, mi-a dat, tu e nimedita, brzola, arceț, leba, să n-am s-a martul, ba, ni se lipsă, s-a lipsă, s-a lipsă, Vidi madloba, moțovisul da, vidi madloba, tu ești magul. Madloba, tu ești nimic, tu ești un pas, ce-mi șeche, tu ești un schatia, o să ne vezi calac și îmi schaure pe ta, sta ce rebe, activ urat ca și când samo m-a vlodat, n-a hot, rodi scanița, tu rebe, iscri de rume, biris, mi-a hedutat ca mohteba, cu ai identificare, ba visul tău spine, da, vis ara. Care ți-am poziția, mi-a dat sule bulia, madloba romir, ce-i regionism, tavar arhs, chem și dobebit, și dobian, dam zianu cum e pschisul, n-a hoamdis.